كالاكي ستومبرابس خلال سيزونزس ويسبيرا كالاكشي كوبيس اوبيكتا سيمبرا لويدا منيوز براوا فيرون باتيسي داوت ارجيواني ديديا فيزيتورز ارم هولود كارتولي دا ايوروبولي سامزاريولوس كاتسنوبيس ساشواليبا اكت سيزونيس متاوري سيخلي باتومجي ايرانولي دا ايابونوري ريستورانيبي زاموكمدبا سوشي اوناغي اس غويلتيبزيا როგორც ეძახიან საქართველოს سوشي توبيكا اس توبيكا არის ხიზილალაც წითელი და მწვანე ხიზილალა. შემზარეული რუსლან ტუაევი მსოფლიოში სახელგანთქმულ სუშის და წითელ ურჩხულს ამზადებს. მილიონობით ადამიანის ფავორიტი იაპონური სამზარეულოს გაცნობის საშუალება ბათუმელებს წელს პირველად ექნებათ, ხოლო ტურისტებისთვის რამდენიმე დღის წინ გახსნილი სუში ბარი სტატუს ასიამოვნო სიურპრიზი იქნება. ნატურალური და სასარგებლო ორი მიზეზი, რის გამოც იაპონურ სამზარეულოზე უნდა შეეჩეროთ არჩევანი. თავარია ბრინჯი, ბრინჯოთ სუში არ კეთდება. მერე თებზი. მერე ეს ვასაბი და სოევი სოუსი, ეს მთავარი ინგრედიენტებია, რაც არის იაპონური კერძებში გაკეთებული. და არის შესაძლებელი იაპონური. აი, არ არის, ცოტაც ქიმია არის და ყველაფერი ნატურალურია, იმიტომ რომ აქ ქიმია არ არის, ყველაფერი ნატურალურია, ცოტაც ქიმია და არასოქნებს. მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ბაზარზე იაპონური კერძებისთვის საჭირო ინგრედიენტების ყიდვა არც ისე მარტივია და მისი შემოტანა ხშირად უცხოეთიდან უხდებათ, იაპონური მენიუ საკმაოდ მრავალფეროვანია. შეგზარეული ამომავალი მზის ქვეყანაში ყველაზე პოპულარულ 30-მდე კერძს ამზადებს. ეს ერთდროულად რესტორანიცა და სუში ბარიც. ვფიქრობთ, რომ ბათუმში, რომელიც უკვე პოპულარული ქალაქია, ადამიანებს საშუალება ჰქონდეთ დააგემონონ იაპონური სამზარეულო, რომელიც ძალიან გემრიელი და სასარგებლოა. ახალგაზრდა ირანელი მზარეული მილადი ყასიმი ნაციონალური და პოპულარული კერძის ბახტი არის მომზადებას გვასწავლის. ირანული რესტორანი ქალაქში კიდევ ერთი სიახლეა. უკვე მეორე წელია ბათუმში ირანელი ტურისტების რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა, ამიტომაც ირანული რესტორნის გახსნაც ზაფხულის სეზონს დაემთხვა. როგორც რესტორნის მზარეული ამბობს, ირანული სამზარეულო ყველა იმ ადამიანს მოეწონება, ვინც უპირატესობას ხორცეულს ანიჭებს. რატომ უნდა გასინჯოთ ირანული კერძები? პასუხი მარტივია, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია. ირანულ სამზარეულოში მთავარი კერძები ხორცისგან მზადდება. გვაქვს უამრავი სახეობის ქაბაბი, მწვადი, დომინირებს საქონლისა და ფრინველის ხორცი. ასევე ხშირად შეგხვდებათ ბრინჯი და უამრავი სოუსი და სანელებელი. სეზონი სიახლე ყველაზე ლამაზი ხედით. ევროპული და ქართული კერძების მოყვარულებს რესტორან რივიერაში გაუმასპინძლდებიან. ზაფხული სეზონისთვის უკვე მზადაა ქალაქის ერთადერთი პიცერია. ავალონი ყველაზე დიდი პოპულარობით სწორედ ტურისტებს შორის სარგებლობს. როგორც მზარეული ამბობს, აქის ადამიანები მოდიან მის ნამდვილი პიცის ფასიზის. იგი იტალიური რეცეპტისა და ტექნოლოგიის ზუსტი დაცვით 23 სახეობის ნამდვილ პიცას ამზადებს. მთავარი საიდუმლო ცომში, ყველსა და სანელებლებშია. ყველაზე პოპულარულები კი პიცა ჰავაი, ფორჩიზი და ფორსიზონია. არის 23 სახეობის პიცა, ევროპული სტანდარტებით მზადდება, იტალიური ნამდვილი პიცა ქვაზე გამომცხვარია. ყველაზე უფრო ხშირი პიცები გადის ჰავაი, ფორ სეზონი და ფორ ჩიზი. მოთხოვნილება ყველასთვის გემრიელია და ყველა ნამდვილი იტალიური პიცაა და ყველა ითხოვს რა ნამდვილი იტალიური პიცას, ვისაც გემოაქვს. ნამდვილი იტალიური პიცა უნდა იყოს ცომია მთავარი, ყველზეა დამოკიდებული რა, გემოზე რა. დავიდა კი არა ბარმე იტალიაში ბევრჯერ მომყოფი და ბევრად კიდევ უფრო გემრიელი იყო, ვიდრე იქ მიჭამია ზოგჯერ. ტრადიციულად სიახლეებით ხვდებიან ზაფხულის სეზონს ქალაქში უკვე პოპულარული კვების ობიექტები. აჭარული სახლი მომყარებელს განახლებულ ნაციონალურ მენიუს, თაუერიკის ზღვის პროდუქტების ფართო არჩევანს სთავაზობს. რესტორანი აჭარული სახლი ტრადიციულად მომხმარებელს სთავაზობს ნაციონალურ კერძებს და უგემრიელესად ყველაფერი შეიძლება ჩვენთან მოგვიდანდეთ და აგემოვნოთ და ცვლილებები გვაქვს მენიუში. უკვე მეორე სეზონია რაც გავიხსენებ, სთავაზობთ ადგილზე მოყარშულებს, რომელიც არაჩვეულებრივია, ალბათ დამეთანხმებით, თუ გაქვთ დაგემოვნებული. ასევე ზღვის პროდუქტები გვაქვს საკმაოდ მრავალფეროვანი, ცოცხალი მუსიკა და არაჩვეულებრივი გარემო. ქართულ, ევროპულ, ირანულ და იაპონურ სამზარეულოებთან ერთად ბათუმელებსა და ტურისტებს სლავური, მერძნული, თურქული და უკრაინული კერძების აგემოვნების საშუალებაც აქვთ. ზაფხულის სეზონის ძალაში შესვლასთან ერთად კი კიდევ უფრო გაიზრდება კვების ობიექტთა რაოდენობაც, არჩევანიც.